სწრაფი პასუხი თქვენთვის გამართლებაზე. თქვენს ჩანაფიქრთან გამართლებაზე. აბა ვნახოთ. უახლოეს დღეებში ჩანაფიქრში გამართლებაზე. აბა ვნახოთ, რასაც თქვენ გეკმავთ. უახლოეს დღეებში ჩანაფიქრში გამართლებაზე. კი ბატონო, აი გამარჯვება ჩანს. თქვენი კმაყოფილება, თქვენი გამარჯვება. თუმცა ემოციური ფონის დევს წინ. აი ნახეთ, 10-იანის მონეტები ამოვიდა. ეს არის უტყუარი პერსპექტივა გამარჯვებისა თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეს და ეს ორივე ერთად შედგა პროგრამა და პასუხიც ეს არის. უახლოეს დღეებში თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით გამარჯვების პერსპექტივა. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.